შევხსენი კარი და ვხედავ, მამა გაბრიელი ხელებაპყრობილი ლოცულობს და არის ჰაერში აწეული დაახლოებით ერთი 10 სანტიმეტრით და მისი სახე ანათებს, აბსოლუტურად ასხივოსნებს, იმდენად, რომ თითქოს გაბრმავებდა მისი ეს სხივი. ჩვენ ჩვეულებრივი ადამიანები, აი რაღაც ღვთისასწაულის ხილვა, ესე რო ყვებიან ადვილია, მაგრამ თვითონ ხილვა ძალიან მძიმეა. მაშინ მასავი წმინდანი უნდა იყო, რომ ეს ბოლომდე გაუძლო ამას და ძალიან შევიძარი და თითქოს ვიწვი და ვუთხარი, ვაიმე მამა გაბრიელ, ეს რა არის, მეთქი, თქვენ სულ ანათებთ ხო და გაეღიმა და აი რაღაც თხოვე, რომ ვაიმე ამას დიდხანს ვეღარ გაუძლებთ ხო, გაეღიმა და ჩამოვიდა და დადგა თავის ადგილზე, მომეფერა, ჩამიხუტა, ჩამიკრა გულში და თავისი ეს მადლი უხვად გარდამოავლინა და სიტყვებით ამის აღწერა რაღაც აი შეუძლებელია იმ დროს რა გადმოვიდა ჩემში მისგან. ეს იყო რაღაცა საოცარი შეგრძნება, აუხსნელი, რაღაც აი, იცით, აი რო გრძნობ, რომ ხარ მარტო სული და ხორცი არა გაქვს. ხორცის სიმძიმეს ვერ გრძნობ. აი ხო უფრო ზუსტად გამოვხატე ჩემი მაშინ იმჟამინდელი შეგრძნება, რომ არის სული რაღაც, აი სული ხარ, ხორცი აღარ არის. აი ესეთი შეგრძნება მქონდა და ეს გაგრძელდა რამდენიმე წუთს. და მერე ისევ ჩვეულებრივ ცხოვრებას უბრუნდები, იმიტომ რომ ცოცხალი და მოკვდავი ადამიანი ალბათ ამას.